Zantari rodgeba, me muhmodrekini, gmerți, me vedrebi, gmerți, nu dam amhop, sa aram, ceri rom condesi, ceri adam amhop, da, încă sa hura asta. Ceri arga macinia, iată că arga macinia, arabi, uber, scari, da, o la peri, ce mi-e rubze, da, ce mi-e jamtelul, va zi muhmedus. Da, macinare, lepsa, sa zi lepsa, rame, rumeni, se gitavi, zi nu, și se gitavi, se gitavi, se gitavi, se gitavi, თოულმა გადააბრუნა ეს კოჭები, ეს საყრდენები, ყველაფერი დიდი თოული დადო და გადააბრუნა. Მერე შევაკეთეთ, ვითომ ბიჭგები გაუკეთა ჩემმა მეუღლე, რაღაცა იწვალა და მერე ამოვარდა დიდი რაღაცნაირი ქარი იყო, აი მას რო ეძახიან ქარბობალასავ. Ერთბაშად გადმოყარა ეს აჭედებული ფიცრებიც გარეთ და სახურავიც, სამჯერ ოთხჯერ გადმომიყარა სახურავი ძირს. Ჩვენ მას ტერიტორიული განყოფილება, გამიჩენილი არის შესაბამისი ძალები და ჩვენი ზერკომი საგენტო დირექტორი, სადაც ინფორმაციის ჩვენ გაცემა არ გააგრძელებდა.